სახელმწიფო აუდიტები ძინაივანიშვილსა და კახი კალაძეს მიმართავს და სთხოვს საკუთარი ანგარიშებიდან მოხსნილი თანხა ისევ ანგარიშებზე დააბრუნონ. ნათია მოგალაძის სამსახურის ინფორმაციით ივანიშვილმა და კალაძემ საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით მილიონები გაიტანეს. იმისათვის რომ მილიონობით ლარის ხარჯვა კანონთან იყო შესაბამისობაში ქართული ოცნების ლიდერებს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა წერილები გაუგზავნა და თანხის ხარჯვის დოკუმენტაციაც კი მოსთხოვა. ამ უარის გამო ახლა სახელმწიფო აუდიტი კალაძესა და ივანიშვილს თხოვს, რომ ნაღდი ფულის სახით გატანილი თანხა ისევ ანგარიშებზე დაბრუნდეს. ამ მოთხოვნას უკანონოდ მიიჩნევს ქართული ოცნების ადვოკატი.